მთავრობა ოპოზიციური პარტიების აკრძალვის შესახებ საკონსტიტუციო სარჩელს ამზადებს. ოცნების ლიდერები ზუსტ ვადებზე არ საუბრობენ, თუმცა აცხადებენ, რომ დოკუმენტი მალე მზად იქნება. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ სარჩელი ძალადობრივი ოპოზიციური პარტიების საქმიანობას სრულად და უვადოდ აკრძალავს. ოპოზიციონერი ლიდერების თქმით, ოცნება რეპრესიულ პოლიტიკას ატარებს და ოპონენტების ჩამოცილებას ამ გზით ცდილობს. მათი თქმით, იმ პოლიტიკური ძალისგან, რომელმაც ბოლო წლებში წინა ხელისუფლების მრავალი ყოფილი მაღალჩინოსანი შეიფარა, ნაციონალური მოძრაობის აკრძალვაზე საუბარი არასერიოზულია. ქართულ ნაციონალურ მოძრაობას კი არ აკრძალავენ, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ქართულ დემოკრატიას კრძალავენ. ამიტომაც ძალიან მარტივია, ქუჩაში უნდა დავიბრუნოთ თავისუფლება და ეს პარტიული ბრძოლა არ გახლავთ, უბრალოდ ნაციონალურ მოძრაობას სულ რო დატოვონ თუ არ დატოვონ, მაინც მნიშვნელობა არ ექნება, თუ ქვეყანაში დემოკრატია იქნება გაუქმებული და თუ არჩევნები არ იქნება ამ ქვეყანაში და თუ თავისუფლად მოძრაობენ ადამიანები ციხეში იქნებიან და თუ არანაირი პოლიტიკური პროცესი ამ ქვეყანაში დემოკრატიული არ იქნება, ხო? ამიტომაც ეს პარტიული ბრძოლა კი არ გახლავთ, უკვე ეს არის ეროვნული ბრძოლა კიდევ. პოლიტიკური ოპონენტები უნდა დაამარცხოს სიტყვით და თუ არგუმენტი არ ყოფნის და დებატებში ვერ ამარცხებ, ამორჩევლის გულში, ან გემოვნებაში ვერ ამარცხებ ოპონენტს და მიმართავ ძალას, რომ კანონის ძალით დახურო პარტია, ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ არ გეყო არგუმენტები. ესე იგი, პოლიტიკურ პროცესში დამარცხდი და უბრალოდ ძალით გინდა დააკომპენსირო ის, რაც ვერ შეძელი დებატებით. რუსეთი ამ ქვეყანაში დამყარდება მაშინ, როდესაც კობახიძე მაგ საწადელს მიაღწევს, აკრძალავს პარტიებს, აკრძალავს არასამთავრობო ორგანიზაციებს, დახურავს მედია საშუალებებს და საქართველოს ბელორუსიზაციის დამთავრდება ამ ყველაფრით. ეგ არის მათი მიზანი, შესაბამისად საფრთხე აბსოლუტურად რეალურია, არავინ არ დაუშლის მათ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართოს პოლიტიკური ოპონენტების აკრძალვით. ამ შემთხვევაში ერთადერთი მოკავშირე პოლიტიკური სპექტრის, სამოქალაქო საზოგადოების თუ თავისუფალი მედიების არის ის ქართული საზოგადოება, ვისთვისაც ჩვენ ვიბრძვით, ვისთვისაც გვინდა პლურალიზმი პოლიტიკურ სივრცეში. თქვენც და ყველამაც ნახა ის რეალობა პირდაპირ ეთერში და ის მტკიცებულებები, რომ საერთოდ პოლიტიკურ ანგარიშსწორებაზე საუბარიც არ შეიძლება იყოს, როდესაც ჩვენ უყურებთ, ვხედავთ და ვკითხულობთ იმ უბედურებებს, რაც ჩაიდინა დედანაცმოძრაობამ და მისმა ფილიალებმა, როგორც ხელისუფლებაში ყოფნის დროს განსაკუთრებით, არ დააკლეს შემდგომ ოპოზიციაში გადაბარგების დროსაც. დასამალი და საიდუმლო არაფერი არ იქნება სარჩელში და რა თქმა უნდა, ასევე არაფერი არ იქნება საიდუმლო იმ გადაწყვეტილებაში, რომელშიც დარწმუნებული ვართ, რომ იქნება გაუქმება ამ ანტიკონსტიტუციური ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ძალის. არჩევნებამდე ხუთი დღე რჩება. ოპოზიციური პარტიების ნაწილი ბოიკოტში რჩება. პაატა ბურჭულაძის მოძრაობა რუსთაველის გამზირი და ოპოზიციური პარტიების ნაწილი მოქალაქეებს 4 ოქტომბერს ქუჩაში გასვლისკენ და ხელისუფლების მშვიდობიანი დამხობისკენ მოუწოდებენ. მათივე თქმით, ქართული ოცნების დაგეგმილ თამაშში მონაწილეობას არ აპირებენ. რევოლუციურ სცენარს არ ემხრობა ოპოზიციური პარტიების ნაწილი. პროცესში გაერთიანებული ძალებით მონაწილეობენ ლელო ძლიერი საქართველოსთვის და გახარია საქართველოსთვის. არჩევნებში მონაწილეობს პარტია გირჩი. პარტიის ლიდერების თქმით, არჩევნები ის ბერკეტია, რომელიც ოპოზიციამ ხელისუფლებისთვის ძალაუფლების ჩამორთმევისთვის უნდა გამოიყენოს. ქართული ოცნების ლიდერების თქმით, ოპოზიციურმა პარტიებმა არჩევნებში უნდა მიიღონ მონაწილეობა. მათივე თქმით, თუ 4 ოქტომბერს რუსთაველის გამზირზე კანონთან შეუსაბამო მოქმედებებს ექნება ადგილი, ამას სხვადასხვა უწყებების მხრიდან შესაბამისი ნაბიჯი მოჰყვება. 4 ოქტომბერი არის ქართული ხალხის გამარჯვების დღე. უნდა ვიყოთ უპრეცედენტოდ ბევრნი, ივანიშვილის სისტემა არის უპრეცედენტოდ დასუსტებული, გადაკიდებული ერთმანეთს და ამ მომენტით, რა თქმა უნდა, შეუძლებელია რომ არ ისარგებლოს ქართულმა ხალხმა. რაც შეეხება მშვიდობიან დამხობას, ეს არაერთხელ განიმარტა, კაცი დაიჭირეს იმის გამო, რომ პირდაპირ ეთერში განმარტავდა რა არის მშვიდობიანი რევოლუციების არსი, როგორ მოხდა მშვიდობიანი რევოლუციები სომხეთში, საქართველოში, თუმცა იმის გამო, რომ კონკრეტული ტერმინი თითქოს და სისხლის სამართალში რაღაცას უკავშირდება, ამის გამო იქნა დაკავებული. 4 ოქტომბერს არის არჩევნები, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ქალაქი არ დაუტოვოთ საქართველოს ისტორიაში ყველაზე კორუმპირებულ პოლიტიკოს კალაძეს, მნიშვნელოვანია, რომ წინააღმდეგობა გავუწიოთ ქართულ ოცნებას აბსოლუტურად ყველა წერტილში და ჩვენ ამით ვიქნებით დაკავებული და აგრეთვე პატივს ვცემთ ყველა იმ საქართველოს მოქალაქის არჩევანს, რომელიც 4 ოქტომბერს გადაწყვიტავს, ისევე როგორც 300-ზე მეტი დღე არის, იყოს პროტესტის ნაწილი ამ დღესაც. მე იმედი მაქვს, რომ რამდენიმე ათეული ახალი საკრებულოს წევრი გვეყოლება შაბათს საღამოს და ჩვენ დავიწყებთ ფიქრს, როგორ გავაძლიეროთ ჩვენი პარტია, როგორ ეფექტიანად იმუშაოს ამ ახალმა ადამიანებმა, რომ კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა მოვიპოვოთ მომავალში. ხო, დანარჩენი პარტიები, ვინც ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი დამხობისთვის ემზადებიან, მე მგონი უბრალოდ მორიგ რაღაც წარუმატებლობას და იმედგაცრუების წინაშე აღმოჩნდებიან და ალბათ დამსახურებულად კიდეც. პაატა ბურჭულაძეზე სერიოზული საუბარი შეუძლებელია. დააკვირდით ადამიანი რას ლაპარაკობს,. რა ტიპის განცხადებებს აკეთებს. საერთოდ არალოგიკურია მისი მხრიდან გაჟღერებული მესიჯები. არჩევნებში გაიმარჯვებს ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, როგორც დედაქალაქში, ასევე ყველა მუნიციპალიტეტში ვიზეიმებთ გამარჯვებას, არანაირი რევოლუცია, არანაირი სახელმწიფო გადატრიალება არ და ვერ მოხდება. თუ კი ვინმე გაბედავს კანონის წინააღმდეგ წასვლას, ამას მოყვება ძალიან მკაცრი რეაგირება, რა თქმა უნდა, ასევე კანონის ფარგლებში. კოალიცია ლელო ძლიერი საქართველო აუდიო ჩანაწერს ასაჯაროებს, რითაც მათივე ინფორმაციით დასტურდება კოალიციის ერთ-ერთი მაჟორიტარობის კანდიდატზე ზეწოლის, ძალადობის მუქარისა და მოსყიდვის მცდელობა, რის გამოც მან კანდიდატურა მოხსნა. როგორც ლელო ძლიერი საქართველოს და პარტია გახარია საქართველოსთვის მერობის საერთო კანდიდატმა ირაკლი კუპრაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე აღნიშნა, ლელო ძლიერი საქართველოს ყიზილაჯლოს მაჟორიტარობის კანდიდატზე ზეწოლა სუსისა და ადგილობრივი პოლიციელების ჩართულობით განხორციელდა. ცნობისთვის, ლელო ძლიერი საქართველოს ყულარის, პირველი ქესალოს, ყიზილაჯლოსა და ზესტაფონის მაჟორიტარობის კანდიდატებმა კანდიდატურა ქართული ოცნების სასარგებლოდ მოხსნეს. გარდა ამისა, კანდიდატურა მოხსნა ლელოს ბოლნისის მერობის კანდიდატმა ასაფ ჩირაგოვმაც. კოალიცია ძლიერი საქართველო ლელოს წევრებზე, მაჟორიტარებზე, მერებზე, ჩვენს ადგილობრივ ლიდერებზე მიმდინარეობს ძალადობრივი ზეწოლა და შეტევა. ანტიქართული ოცნების, ივანიშვილის, კახა კალაძის და სუსის მხრიდან. ეს ყველაფერი კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ქართულ ოცნებას ეშინია ჩვენი მონაწილეობის, წინააღმდეგ შემთხვევაში არ არსებულია რატომ სჭირდება მას ზეწოლა და ძალადობა განსაკუთრებულად რეგიონებში ჩვენს წევრებზე და კანდიდატებზე. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დღეს პოლონეთში გაემგზავრა, სადაც მსოფლიო ლიდერებთან ერთად ვარშავის უსაფრთხოების ფორუმში მიიღებს მონაწილეობას. პრესსამსახურის ინფორმაციით, სალომე ზურაბიშვილი სიტყვით გამოვა პანელურ დისკუსიაზე ევროკავშირი გაფართოების მომდევნო ნაბიჯი და მონაწილეებს მთავარი მომხსენებლის რანგში მიმართავს. 30 სექტემბერს იგეგმება პრეზიდენტ ზურაბიშვილის მონაწილეობა პანელურ დისკუსიაში გაუტეხავი ბრძოლა დემოკრატიული სუვერენიტეტისთვის მტრულ სამეზობლოში. ამავე დღეს იგი მთავარი მომხსენებლის რანგში წარდგება დისკუსიაზე ქალები გლობალური უსაფრთხოების წინსვლისთვის. კონცეფციის ფარგლებში დაგეგმილია ორმხრივი შეხვედრები ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელთან ქალთა მშვიდობისა და უსაფრთხოების საკითხებში ირენე ფელინთან, ასევე საფრანგეთისა და ბრიტანეთის წარმომადგენლებთან. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ინტერვიუები საერთაშორისო მედიის წარმომადგენლებთან. ბიზნესმენ ლევან ჯანგველაძის ანგარებით შეკვეთით მკვლელობისა და მისი მძღოლის გია ჩადუნელის მკვლელობის მცდელობის ფაქტზე ბრალდებულ გელა უძილაურის საქმეზე 12 მოწმეს დაკითხავენ. სხდომა თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში მიმდინარეობს. სასამართლოში ჩვენებას ამ წუთებში სამედიცინო ექსპერტი სოფიკო მელქანია აძლევს. ასევე იგეგმება ლევან ჯანგველაძის მძღოლის, დაზარალებულ გია ჩადუნელისა და პოლიციის თანამშრომლების დაკითხვა. ცნობისთვის, ლევან ჯანგველაძის ანგარებით შეკვეთით მკვლელობის ბრალდებით გელა უძილაურია დაკავებული. შემთხვევა 2025 წლის 14 მარტს 23 საათსა და 30 წუთზე თბილისში ილია ჭავჭავაძის გამზირზე მოხდა. პროკურატურის ინფორმაციით, უძილაურმა ხალხმრავალ ადგილას ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ესროლა ლევან ჯანგველაძეს და მის მძღოლს გია ჩადუნელს. მიღებული მრავლობითი დაზიანების შედეგად ჯანგველაძე შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა, ხოლო ჩადუნელი ცეცხლსასროლი იარაღიდან მიყენებული ჭრილობებით საავადმყოფოში გადაიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის პოლიციის დეპარტამენტის ბათუმის საქალაქო სამმართველოს თანამშრომლებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ ჯგუფურად შეძენა შენახვის, რეალიზაციის ხელშეწყობისა და ნარკოტიკული საშუალების ექიმის დანიშნულების გარეშე უკანონო მოხმარების ფაქტზე ორი პირი დააკავეს. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა ბათუმში ბრალდებულების პირადი საცხოვრებელი ბინის და ავტომობილის ჩხრეკისას, ასევე სხვადასხვა ადგილიდან მიმტკიცებად ამოიღეს სარეალიზაციოდ გამზადებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება მეთადონი. ბრალდებულების საცხოვრებელი ბინიდან ასევე ამოღებულია ნარკოტიკული საშუალების დაფასებისთვის საჭირო მასალები, მათ შორის ელექტროსასწორები. მოლდოვას საპარლამენტო არჩევნებში მაია სანდუს პარტია ლიდერობს. ქვეყნის ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით, ხმების 99.9%-ის დათვლის შედეგად საპარლამენტო არჩევნებში მოლდოვის მმართველი მოქმედებისა და სოლიდარობის პარტია ხმების 50%-ზე მეტით ლიდერობს. საერთაშორისო ლიდერებმა მაია სანდუს პარტიის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება უკვე მიულოცეს. ევროკომისიისა და ევროპარლამენტის პრეზიდენტების თქმით, მოლდოვაში ჩატარებული არჩევნები დემოკრატიის, თავისუფლებისა და ევროპული ღირებულებების დადასტურებაა.